ეთერშია სოლიდარობის სტუდია და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიცსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი ირაკლი უბილავა. მოგესალმებთ ირაკლი, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. ამერიკელი რესპუბლიკელი კონგრესმენი, უკვე ყველასთვის კარგად ნაცნობი ჯო უილსონი, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ავტორიზაციის აქტში როგორც თავად ამბობს, ქართული კოშმარის არაღიარების შესწორების წინადადებას მიიღებს, ანუ მის მიერ წარდგენილი წინადადებაა. ეს პლატფორმა X-ზე გამოაქვეყნა ამ ჯო უილსონმა და პრინციპში ეს იმას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მაინც განიხილავს ქართული ოცნების საწინააღმდეგო ნაბიჯებს. ეს შეიძლება იყოს თვითმმართველობის არჩევნების არაღიარება, გამოხმაურება იყო ასევე ქართული ოცნების წარმომადგენელთა მხრიდან, რომ ეს არის მტრული ნაბიჯი, არასწორი ნაბიჯი, რომელიც პრობლემა შეუქმნის საქართველოს ხელისუფლების ლეგიტიმურობის ცნობას ვაშინგტონის მხრიდან და ეს არ არის სწორი ნაბიჯი, სწორედ ამ ადამიანების მხრიდან, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ პრობლემების შეუქმნან მმართველ ძალას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ირაკლი, რამდენად იქნება ჯო უილსონის ეს წინადადება ქმედითი იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება საბოლოო ჯამში მოიგებს თვითმმართველობის არჩევნებს, დარჩება თუ არა ის კვლავ აი ამ ფარატინა ქაღალდად ჩვენ ასეთი არაერთი რეზოლუცია გვინახავს და შესაბამისად საინტერესოა თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ციტრა ჯო უილსონის თემა დიდი ხანია, ეს პიროვნება ეს ადამიანი დიდი ხანია რაღაც აქტებზე მუშაობს ამ ხელისუფლების საწინააღმდეგო აქტებზე. თუმცა, როგორც ჩანს, ეს ერთ-ერთი მეგობარი აქტი და კიდე სხვადასხვა ტიპის აქტები ვერ იქნა რეალიზებული ამ პიროვნების მიერ შემოთავაზებული. შესაბამისად, ეს არის ჩვეულებრივი ლობისტური კომპანიების მიერ დაქირავებული პიროვნება, რა თქმა უნდა, ქართული ოპოზიციის მხრიდან, რომელიც ცდილობს გარკვეულწილად დახმარება გაუწიოს ქართულ ოპოზიციას. შესაბამისად, ამერიკის პოლიტიკური სისტემა ისეა სტრუქტურირებული, თუნდაც ელიტურად რო არის, ხო? იქ არის გარკვეული ჯგუფი, რომელიც ამ ერის სახით ანტიკონსერვატიული, ასე ვთქვათ, კია, ეს ადამიანი რესპუბლიკური პარტიის მომხრე, თუმცა არის ნაწილი რესპუბლიკურ პარტიაში, რომელთა ხედვა საგარეო პოლიტიკას არის წმინდა გლობალისტური, როგორც არის დაუშვათ გააჩნიათ დღევანდელ ევრობიუროკრატიას. დაახლოებით იგივე ხაზის გამგზელებელია ეს ადამიანიც და გარკვეული იმ მიმართულებას უჭერს ხაზს, რასაც დაუშვათ ბაიდენის დროს მაშინდელი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია. ანუ გლობალისტური დღის წესრიგის გავრცელებას ცდილობს საქართველოსაც. თუმცა როგორც ჩანს დღევანდელი ადმინისტრაციის პირობებში, ტრამპის ადმინისტრაციაზე მაგ ამ შემთხვევაში საუბარი, ამის რეალიზება, ამის განხორციელება შეუძლებელია. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ არც ჩვენი ხელისუფლებაა მაინც და მაინც ტრამპის მოწინააღმდეგე. პირიქით, ისინი მახსოვს ავალაშვილის წერილი, რომელიც ამ წერილი შინაარსიდან გამომდინარე, იგი ეს ხელისუფლება ჩანს, რომ ცდილობს გარკვეულწილად ურთიერთობების დათბობას ტრამპთან და ფაქტობრივად გავშიფროთ. მისი ეს წერილი ნიშნავს ჩვენ აგერ ვართ და მზად ვართ თქვენი ინტერესების რეალიზაცია, გეოპოლიტიკური ინტერესების რეალიზაცია მოახდინოთ კავკასიის რეგიონში. ყოველ შემთხვევაში მე ეს ასე წავიკითხე. შესაბამისად, ეხლა რა პუნქტს მიიღებს იმას, თუ რა შესწორებები შევა ამას ჩემი აზრით არანაირი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. და თუ ეს ხელისუფლება მზად არის ტრამპის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობისთვის, მაშინ რა პრობლემა უნდა შეექმნას ვერ ხვდები მე საერთოდ. ირაკლი კობახიძემაც გამოთქვა სურვილი, რომ რაც შეიძლება მალე გადაირთვოს ურთიერთობა როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასევე ევროკავშირთან. თქვენ მოისმინეთ ალბათ ეს განცხადება. რა უშლის ხელს ამ გადატვირთვას, აი თქვენ როგორც პოლიტოლოგი? თქვენი აზრი. მე სპეციალურად ვახსენე ელიტური სტრუქტურა, როგორ არის კონსტრუირებული შეერთებულ შტატებში, შესაბამისად ერთი ნაწილი. ჩვენ გვახსოვს რა ტრამპის ასე ვთქვათ, ნაბიჯი, რომელთა საგარეო პოლიტიკა ამ ადმინისტრაციის ელიტის ამ ნაწილის საგარეო პოლიტიკო ორიენტაცია განსხვავებულია იმ მეორე ნაწილისგან, იმ გლობალისტური ფრთისაგან, რომლის თავარი ამოცანა იყო ჩინეთზე, ასე ვთქვათ, მთავარი ფოკუსის გადატანა, საგარეო პოლიტიკური ფოკუსის რუსეთიდან და მათ სურდათ რუსეთი გადმოებირებინათ, ან მინიმუმ ნეიტრალური პოზიცია დაეკავებინათ ჩინეთთან მიმართებაში. შესაბამისად, ისინი მას არ აღიზიანებდნენ, ვინაიდან თუ
თუ გეოპოლიტიკურად და რეგიონალურად თუ ავიღებთ, უკრაინა, საქართველო ერთ კეისში გადიოდა, თუნდაც ნატოსთან დაკავშირებით გვასულს რა, კელოგის განცხადებას, რომ ჩვენ მზად ვართ უკრაინის და საქართველოს ნატოში არ გაწევრიანების საკითხი რუსეთთან განვიხილოთ. ვივაჭროთ, მოკლედ რო ვთქვათ, ვივაჭროთ ამ თემას. შესაბამისად, მათთვის ეს ერთი кейსი იყო და ისინი არ ცდილობდნენ რუსეთის არ გაღიზიანებას. შესაბამისად, დაინტერესებული საქართველოს მიმართულებით ისინი არ იყვნენ. მათ სურდათ, რომ ჩინეთზე თავარი ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური ზეწოლა ჩინეთზე განეხორციელებინათ, ისე რომ რუსეთი ჩამოეცილებინათ მათთვის და რუსეთს თავაზობდნენ მთლიანად პოსტსაბჭოს ასვიცეს. უკრაინის იმ ტერიტორიებსაც უნდა კონტროლებდა და სავარაუდოდ საქართველოსაც თავაზობდნენ. თუმცა რუსული მხარე ჯერ თავს იკავებდა, მაგრამ ჩინეთში პუტინის ვიზიტის შემდეგ 3 თუ 4 დღიანი ვიზიტი რაც ჰქონდა. რუსული სახელმწიფო ელიტის რიტორიკას შეიცვალა განსაკუთრებით პუტინის, ხო? უფრო ასე ვთქვათ, შეურიგებელი გახდა და მაქსიმალურად დაიწყო მოთხოვნა იმისა, რასაც ითხოვდა ის უკრაინასთან მიმართებაში. შესაბამისად, ამ ვითარებაში უკვე შეერთებული შტატები, ბოლო განცხადებებს თუ გადავხედავ ტრამპის განცხადებებს, უკვე უფრო ასე ვთქვათ, კონფრონტაციულ რეჟიმში გადავა რუსეთთან და ისინი მე დარწმუნებული ვარ, რომ ტრამპის ხელისუფლება, ტრამპის ადმინისტრაციამ ჩვენს დღეს არსებულ ხელისუფლებასთან ძალიან კარგ კონტაქტებს დაამყარებს. ვინაიდან მას გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე თუ ადრე არ გაღიზიანების პოლიტიკით იყო დაკავებული, რადგან რუსეთი როგორც ჭალებში ამბობს, ხო, ზდელკა, რა, იმ ზდელკაზე ვარ წამოვიდა რუსეთი, შესაბამისად შეეცდება უკვე საქართველოსი გარკვეული ზეწოლა ამ რეგიონშიც მოახდინოს რუსეთის მიმართულებით. ხო, ტრამპმა თქვა, რომ ძალიან იმედგაცრუებული ვარო პუტინითო. არის ლოგიკა თქვენ ნათქვამში, შესაძლოა სწორედ ეს იყოს წინაპირობა, რომ საქართველოს მოქმედ ხელისუფლებასთან კავშირები, თქვათ, განახლდეს იმ მიზანსტრაფვით, რომ რეგიონში, თქვათ, დაიბრუნოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უწინდელი პოზიციები, მაგრამ აქ მეორე მომენტი არსებობს. რუსეთი კვლავ გაღიზიანდება ამით და ისევ შესაძლოა წამოვიდეს საკმაოდ მწვავე და მკაცრი რიტორიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ხო ასეა. იმიტომ რომ რუსეთში ნამდვილად საერთოდ არ აინტერესებთ ახლა იქ სააკაშვილის ხელისუფლება იქნება, ქართული ოცნება იქნება, თუ რომელიმე მესამე ძალა იქნება, თუ კი ის კვლავ ანტირუსულ პოზიციას, უბრალოდ ანტირუსულ ნაბიჯებს გადადგამს აი ამ კუთხით, გააძლიერებს რეგიონში შტატების ინტერესებს. აი ამ კუთხით რო განვიხილოთ, ანუ თქვათ, დალაგდა ურთიერთობები ვაშინგტონსა და თბილისს შორის. ეს ხომ შეიძლება გახდეს კატალიზატორი კვლავ, რომ რუსეთმა დაიწყოს თბილისის წინააღმდეგ მორიგი ნაბიჯების გადადგმა. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს, ეს ანაბანაა პოლიტიკაში არის, სისტემურად თუ შევხედავთ თემას, სისტემაში ამ შემთხვევაში ორი ელემენტი, რუსულ-ქართული, ამერიკელების მიერ წაკეცებული, ასე ვთქვათ, ქართული ელემენტი, დაუპირისპირდება ერთმანეთს, დაუპირისპირდება კონფრონტაცია შევა ერთმანეთთან. გეოპოლიტიკურ თუ ქართული რა ამერიკულ-რუსული გეოპოლიტიკური დაპირისპირება გამწვავდება. როგორც მიმდინარეობს დღეს, ღმერთთან უკნას იმ ფაზაში გადავიდეს, რაც უკრაინაში ხდება. შეიძლება არც გადავიდეს და მე ამის იმედი მაქვს, თუმცა საშიშრება იმისა, რომ გამწვავდება ურთიერთობა, რა თქმა უნდა, მოხდება ასეთი ტიპის გამწვავება, თუმცა რუსეთს სანამ უკრაინის თემა ამა თუ იმ ფორმით არ გადაწყდება, მანამდე მე არ მგონია ესეთი ტიპის კი ბატონო, რიტორიკის დონეზე იქნება გამწვავება, რიტორიკის დონეზე. თუმცა რამე ქმედითი ნაბიჯების გადადგმას მე ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არ მოველი რუსეთისგან, ვინაიდან რუსეთი სერიოზულად არის სამხრეთ-დასავლეთ მიმართულებაზე ორიენტირებული ამ ეტაპზე და შესაბამისად ესეთი ტიპის გამწვავება, მე ყოველს ხარს უჭერო რიტორიკის დონეზე მოხდა გამწვავება, რუსეთი რა თქმა უნდა სერიოზულად შეეცდება ამ სიტუაციის არ დაშვებას, თუმცა იმის ბერკეტები ამ ეტაპზე მას რომ რამე გააჩნდეს, ესეთი რომ შეაჩეროს ეს. ამ ეტაპზე არ გააჩნია. თუმცა მე ადრეს ვამბობდი ამ ეთერში, უკრაინის თემა მნიშვნელობა არ აქვს, როდის მორჩება ეს, ერთ თვეში, ერთ წელიწადში თუ 5 წელიწადში. უკრაინის თემა უკვე ხა ყველას გვესმის, რომ რუსეთი ამ ომში არ დამარცხდება. შეიძლება გარკვეულ დასავლეთთან მიმართებაში, გარკვეულ პარიტეტზე შეთანხმდეს საბოლოოდ. ან რაღაც სხვა ფორმით, თუმცა მარცხი ეს მე მინიმუმს ვამბობ პარიტეტში შეთანხმება. შეიძლება უფრო წინას წაიწიოს, ხო? შესაბამისად, იქ კონფლიქტის აღმოფხვის შემდეგ, ამა თუ იმ ფორმით ჯერ არის თქო როგორ დასრულდება ეს პროცესები,
რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი გეოპოლიტიკური ანაბანა ერთი რეგიონი სრულდება, გადმოდიან მეორე რეგიონში. თუ გავითვალისწინებთ თურქულ-ამერიკული ტანდემის, ასე ვთქვათ, ამ რეგიონში, სამხრეთ კავკასიაში მათი ასე ვთქვათ, ინტერესების გაძლიერებას რეგიონში ეს გამოიწვევს, რა თქმა უნდა, რუსეთის გეოპოლიტიკურ ძალიან აქტიურ ჩართვას ამ მიმართულებითაც. ეს სანამდე მიგვიყვანს ამაზე საუბარი ჯერჯერობით ნაადრევია ეს. აი, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რა სახით შეიძლება იყოს რუსეთის ეს გააქტიურება? ამ ეტაპზე რიტორიკის დონეზე, თუმცა მე არ გამოვისხავ ნებისმიერ ფორმაში, შეიძლება თუ გაუჭირდა, მან სამხედრო გზითაც გადაწყვიტოს სამხრეთ კავკასიის თემა. ესაგებია. და თქვენ ახსენეთ ისევ დასავლეთის მიმართულება, ანუ უკრაინის ახლა რიგი ბლოგერები, ექსპერტები, პოლიტოლოგები წერენ იმაზე, რომ რუსეთს შეუძლია კვლავ დიდხანს განაგრძოს იქ საომარი მოქმედებები, ანუ გაუძლოს ამ ომის ხარჯებს, მაგრამ უკრაინა შესაძლოა უკვე მომდევნო წელს აღმოჩნდეს ჩამოშლის პირას, ანუ თვითონ ხელისუფლების დონეზე, ანუ თავად ქვეყანა აღმოჩნდეს ჩამოშლის პირას. და დასავლეთშიც და ბრიუსელშიც ასევე ევროპის სხვა დედაქალაქებში ხედავენ ამ მძიმე ვითარებას. ანუ აცნობიერებენ და რიტორიკა კვლავ აქვთ უკრაინის მხარდამჭერი იმ თვალსაზრისით, რომ რუსეთს აჩვენონ, რომ ჩვენ უკან არ ვიხევთ. ეხლა მაგალითად რობერტა მეცოლა გამოდის და ამბობს, რომ ევროპარლამენტის მუდმივი წარმომადგენლობა გაიხსნება კიევში. ამავე დროს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი აძლევს ინტერვიუს და იქ ამბობს ასეთ რამეს, რომ უკრაინის ტერიტორიაზე თუ კი რომელიმე ევროპული ან დასავლური ქვეყნის სამშვიდობოები ჩადგებიან, ეს ფაქტობრივად იქნება საოკუპაციო ძალები, უკრაინის საოკუპაციო ძალები იქნება და რუსის სამხედროებისთვის ეს იქნება ლეგიტიმური სამიზნე. ანუ ეს ძალები გახდებიან ლეგიტიმური სამიზნეები. ჩვენ ასევე ნახეთ ეს დრონების საკითხი პოლონეთში, ბელორუსმა ჩაკეტა საზღვარი, ამით იქ ტვირთბრუნვას შეექმნა პრობლემები, ასევე ურსულა ფონ დერ ლაიენი ამბობს, რომ უკვე ინდოეთს უნდა ველაპარაკოთ, რომ უფრო გააქტიურდეს სავაჭრო ეკონომიკური კავშირები, რათა დაუძლიოთ ამერიკის ეკონომიკური გავლენა ევროკავშირზე. ევროკავშირი სულ უფრო და უფრო ჩათრეული არის აი ამ მძიმე მორევში, რაც გამოიწვია ამ უკრაინის ომმა. რიტორიკას არ იცვლიან, ვაბანგზე მიდიან, ასე ვთქვათ. ამ მთელი რიგი პრობლემების მიუხედავად მაინც აგრძელებენ აი ამ თავიანთ აკვიატებულ რიტორიკას. ჩვენ ხედავთ უკვე საფრანგეთში როგორი გამოსვლებია, ფრანგები, რიგითი ფრანგები ამბობენ, რომ კმარა ეს ჩვეულებრივი გადასახადის გადამხდელების ძარცვა, ამ გადასახადების გაორმაგება, გასამმაგება, პირდაპირ მათი ჯიბიდან ამოღება და ყველაზე მასშტაბური გამოსვლა იყო ამ მაკრონის ხელისუფლების წინააღმდეგ. როგორ ფიქრობთ, ახლა აი ამდენი ხანია გრძელდება ეს კონფლიქტი, 3 წელიწადზე მეტია. საბოლოო ჯამში რას მოიმოქმედებს ევროკავშირი? წავა თუ არა საბოლოოდ აი პროვოცირებაზე, კონფლიქტის პროვოცირებაზე, რასაც მთელი რიგი ექსპერტები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა ეს უკვე ღია დაპირისპირებაში გადავიდეს, ანუ არა მხოლოდ რიტორიკის თვალსაზრისით, არამედ უკვე სამხედრო ძალების დაპირისპირებაში რუსეთსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის. ნუ გასაგები ეგ ნატოს იგულისხმება. კი ბატონო, ნუ შევეცდები გავანალიზო. საერთოდ თუ სანამ ჩინეთში ჩავიდო და რუსეთის ხელისუფლების მისი მმართველი ელიტის განწყობა შეერთებულ შტატების მიერ შემოთავაზებულ კონფლიქტის მოგვარების თემასთან, თემატიკასთან დაკავშირებული შემოთავაზებები გარკვეულწილად მისაღები იყო, გარკვეულ დათმობებზეც წავიდა. თუმცა ჩინეთში ვიზიტის შემდეგ რუსეთის ხელისუფლების მიდგომა ამ საკითხთან მიმართებაში რადიკალურად შეიცვალა, როგორც ჩანს. რიტორიკაც შეიცვალა, უფრო საბრძოლო გახდა. შესაბამისად, ჩვენ ვიცით, რომ ხო ბელორუსში ჩატარდა ზაპად 2025, ნუ დასავლეთი 2025 რუსულ-ბელორუსულ ზღვაზე და ჩართული იყო დაახლოებით 100-მდე სამხედრო მოსამსახურო და გარკვეული ტიპის ტექნიკა კიდევაც. შესაბამისად, რუსეთმა ამით უჩვენა, რომ ის მზად არის ომი გააგრძელოს. ნუ გარკვეული გარანტიები სავარაუდოდ ჩინეთი ინდოეთისგან მიიღო და ნუ როდესაც ჩინეთის დონის ეკონომიკა ტექნოლოგიების თვალსაზრისით ერთ-ერთი უმსხვილესკენ ნომერ პირველ ადგილზე ჩემი აზრით ჩინეთი ამ მიმართულებით, ტექნოლოგიურ მიმართულებით, ხო? ასეთ ტიპის ეკონომიკა გვერდით დაგიდგება, ასეთ ტიპის სახელმწიფო შესაბამისად
დასავლეთ ძალიან გაუჭირდება პირდაპირ რუსეთის დამარცხება. შესაბამისად, მე მესმის ევროპელებისაც მე მესმის, ვინაიდან მათ დამარცხებული არ სურთ გამოსვლა ამ კონფლიქტიდან და შესაბამისად მაქსიმალურად ცდილობენ ესკალაციას ამ პროცესებისა. და თუნდაც პოლონეთის ხელისუფლებამ ეს ამის პროცესები დაიწყებოდა, ხო? პოლონეთის ხელისუფლებამ ბელორუსში პოლონეთის მოქალაქეებს მოუწოდა, რომ დატოვონ ვინაიდან სიტუაციის გართულების შემდეგ მათი გაყვანა ბელორუსიდან ძალიან გართულდებოდა. ამის მერე რთულდება ეს პროცესი, რაც ხდება დრონებთან მიმართებაში, შემდგომ ბელორუს-პოლონეთის საზღვრის ჩაკეტვა. ფაქტობრივად ევროპელებმა ამ სიტუაციაში თქვენ ესკალაციაზე მეუბნებით, კალინინგრადი ფაქტობრივად ბლოკადაში მოაქციოს, თითქმის სახმელეთო ის ჩაკეტილია. ხმელეთით კალინინგრადს ვერ უკავშირდება რუსეთის ფედერაცია, ჩვენ ვიცით რა, სუვალის კორიდორით ბელორუსია, სუვალის კორიდორით ხდებოდა. ეს რა თქმა უნდა მატებს რისკს იმისას, რომ სერიოზული ესკალაცია მოხდეს და გამოყენებული იქნას ძალიან სერიოზული შეიარაღებას. მე ამ შემთხვევაში ტაქტიკურ ბირთვულ იარაღზეც ვამახვილებ ყურადღებას, ვინაიდან ეხლა თუ მოხდა დასავლეთთან დაპირისპირება, პირდაპირ რუსეთის დასავლეთ დაპირისპირება, მე დარწმუნებული ვარ, ხარკოვში არავინ არ ჩაჯდება და კონვენციური ომის სახეს არ მიიღებს. ეს მიიღებს ბირთვული ომის სახეს და შესაბამისად რუსეთი ამ კომპონენტში ამერიკელები ტრამპის აი პრაგმატიზმის პირობებში და რაციონალიზმის პირობებში იგი არ ჩაერთვება. მე დარწმუნებული ვარ ამაში, ხა ზოგს გონია მეხუთე მუხლის ამოქმედება და მთელი ამბები, არაფერიც არ მოხდება. ამერიკის შეერთებული შტატები საერთოდ ბირთვულ ომში არ ჩაერთვება, თუ მოხდა ღმერთმა უხლას ის რომ მოხდეს. შესაბამისად ამ სიტუაციაში რუსეთთან მიმართებაში ევროპა განწირულია. თუმცა თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ რუსეთი ფაქტობრივად როგორც ჩანს დღევანდელი პოლიტიკით, ეტყობა ჩინისგან დახმარებას ელოდება, სერიოზულ დახმარებას, თუნდაც ფინანსური, ეკონომიკური იქნება თუ ტექნოლოგიური თუ სხვა ტიპის დახმარება და შესაბამისად ჩრდილოეთ კორეაც ვიცით რა, ჩრდილოეთ კორეელებას განაცხადეს ქაურმა ხელმძღვანელმა, ასე რომ ვთქვათ, მზად არის რომ ცოცხალი ძალითაც მიეშველოს. შესაბამისად რაღაცა გარანტიები აქვს რუსეთის ხელისუფლებას, კონკრეტულად ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს, რომ მას გათვლილიც ექნება რა, ომს გავაგრძელებთ და სულაც არ არის გამორიცხული გარკვე 1 წელიწადში იქნება თუ 2 წელიწადში და მაგის იყოს მაგათი გათვლა, ჩამოიშალოს უკრაინის ხელისუფლება და ზოგადად ეს სუბორდინაცია ჩამოიშალოს სახელმწიფოებრივი. ამის იმედიც აქვს, არ ვიცი ახლა რა გათვლები აქვს მანდ. თუმცა ამაზე აქცენტის გაკეთება, ჩემი აზრით, სულაც არ არის არარეალური და არარეალისტური. რაც შეეხება ევროპაში მიმდინარე პროცესებს, ჩვენ ხედავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა მჭყალებში დახმარების კუთხით შეიცვალა. ფაქტობრივად ევროპელებს ფინანსური ტვირთი გადაკიდა ტრამპის ადმინისტრაციამ ევროპელებს. მათ უწევთ შესყიდვა შეიარაღების და შემდგომ გადაცემა. ეს რა თქმა უნდა სოციალურ ფონს უფრო დაამძიმებს ევროპაში. ახლა თქვენ ძალიან საფრანგეთში მიმდინარე პროცესები და 1-2 წელი თუ ასე გაგრძელდა, ევროპაში შესაძლოა საერთოდ გარკვეული გადატრიალებებიც კი ვიხილოთ შუაგულ ევროპაში არსებული ხელისუფლებების. საფრანგეთის პრემიერს მოუწია წასვლა. შესაბამისად ოპოზიციურმა პარტიებმა, როგორც არის დავშლი ლე პენი ნაციონალურ ფრონტი და შემდეგ ითხოვენ რიგაში არჩევნების ჩატარებას, თუ არ ვწდები 20%-ზე ნაკლებია, თუ მიხსერება არ ვღალატობს თვითონ პრეზიდენტის რეიტინგი. ფაქტობრივად მმართველი ელიტა საფრანგეთში არის დელეგიტიმირებული. აი ასეთი პირობებია ევროპაში და ბევრ ქვეყანაში და მერცის რეიტინგი ეცემა, მერცის პარტიის რეიტინგი და იზრდება ულტრანაციონალისტური AfD-ს რეიტინგი ბოლო მონაცემებით გაუსწრო. გასაგებია ახლა ერთპიროვნად ისინი ვერ მოვლენ ხელისუფლებაში ევროპაში, ასეთი ტიპის პარტიები. თუმცა სერიოზულად შეანძღევენ დღევანდელი პოლიტიკური სისტემების სტაბილურობას ევროპულ ქვეყნებში. შეიძლება ამაზეც არის რუსეთის გათვლაც. ესენც ხო ითვლიან რა ეკონომიკურ პარამეტრებს, სამხედრო პარამეტრებს ითვლიან და ამდენი ხანი შეიძლება გაუძლოს. მონიტორინგს აწარმოებენ. რა თქმა უნდა, თუ გავითვალისწინებთ ევროპული საზოგადოების მატერიალიზაციის დონეს უმაღლეს დონეზე ასული, ხო? მაგრამ $1 თუ €1 თუ დააგლეს, შესაძლოა რევოლუცია მოახდინოს თავის ქვეყანაში. და ამ პირობებში, როცა მთელი თანხები მოდის უკრაინის მხარდასაჭერი და იქ შენს მოსახლეობას აკლებ, იმ ეკონომიკას აკლებ, რაც უზრუნველყოფს იმ სტაბილურობას პოლიტიკურ და სოციალურ სისტემის, ეს რა თქმა უნდა სერიოზულ ყევებს და სერიოზულ პრობლემებს წარმოქმნის ევროპული სახელმწიფოებისთვის და ევროპული საზოგადოებებისთვის თვითონ.
შიგნით ევროპულ და რიგითი ევროპელებიც ხო აკვირდებიან ახლა მოვლენებს მედიას ეცნობიან, უყურებენ ვითარებას და ხედავენ რომ რაიმე ხელშესახები წინსვლა ზელენსკის ხელისუფლებას არა კი ბატონო გეთანხმებით. ანუ მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ითქვას რომ პერმანენტულად რიტორიკას აძლიერებს იმ თვალსაზრისით რომ აი რომელიღაც ფრონტის მონაკვეთზე წარმატებებს მიაღწიეს რაღაც 16 კვადრატული კილომეტრი თქვა დაიბრუნეს. აი ამ დონეზე ესეც პირობენ დღეს ერთ-ერთი ანალიტიკოსი, დასავლელი ანალიტიკოსი ზუსტად ამ განცხადებებს წავიკითხე ანალიზი, ძალიან საინტერესო ანალიზი იყო. თუმცა ის ამბობს დასავლელი ანალიტიკოსი ამბობს რაღაც სამტკიცებს რომ რადგან გეოლოკაციურ მონაცემები ამის რაღაც არ გვთავაზობენ და თუ გავითვალისწინებთ იმას რომ დავუშვათ უკრაინელები ერთობას აიღებენ და რა დღეში როგორ აპიარებენ ამას რომ მიეწოდებინათ ხო თუ გავითვალისწინებთ თუ ამდენი სოფელი იქნება დასახლებული პუნქტი გაანთავისუფლეს ამდენი კვადრატული კილომეტრი რატომღაც ამ გეოლოკაციიდან მიღებულ მონაცემები არ იდება არსად ну შესაბამისად ეს გამოთქვა ეს უბრალოდ რიტორიკისთვის და იმისთვის ჭირდება თავისი ასე ვთქვათ მოსახლეობის იქნება თუ დასავლური საზოგადოებისათვის ну მისაწოდებლად რათა მათ გული არ აიცრუონ ამ ზელენსკის ხელისუფლებაზე. ну სავარაუდოდ ეს არის რა. კი ბატონო. და ახლა საქართველოზე რო გადმოვერთოთ მარჩევნებთან დაკავშირებით სულ ცოტა დრო რჩება დაახლოებით 2-3 კვირა და საბოლოო ჯამში გვეცოდინება შედეგი. ოპოზიცია სრული შემადგენლობით, ну, ფილიალები ვით არიან, რა თქმა უნდა, დაყოფილი და სხვადასხვა მიმართულებით არიან ვიზიტად, ან ევროპულ ქვეყნებში, ხო, ანუ ხდებიან ნაწილი გერმანიაშია, ნაწილი ბრიუსელშია, ამერიკის შეერთებულ შტატებში არიან, ანუ აი ამ ჯო ვილსონთანაც ჰქონდათ შეხვედრა ხდებიან კონგრესმენებს წინა საარჩევნოდ რა აზრი აქვს მათ იქ ვიზიტებს ანუ დირექტივებს რო იღებენ და ინსტრუქტაჟს რომ ინსტრუქტაჟისთვის რომ არიან ჩასულები ეს გასაგებია მაგრამ თავმოყარეობის მომენტია ახლა ამ ხალხს ამ ძალებს უნდათ არჩევნების მონაწილეობა ერთია მოგება ან თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? არა, მე თვითონაც თემა, მოდით აი პირდაპირ თქვათ, მოდით ოცნებაზეც თქვათ. გასაგებია რომ წინა საარჩევნო პერიოდში ეს PR კამპანია ისედაც გასაგებია ყველა არჩევნების წინ ეს ნებისმიერ სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ეს თან ახლავს ამ არჩევნებს. გნებავთ სახელმწიფო გუნდი იყოს, გნებავთ ოპოზიცია იყოს. ესეთი ალეგორიულად უბრალოდ ყველას გვაქვს ნანახი 60-იანი წლების პირველი ფერადი ქართული ფილმები, ხო? ეს იმერული ესკიზები და ასე შემდეგ, ანუ ვიღაცა რომ მოკვდება, რომ წავა ამ ქვეყნიდან. მაშინ იწყებენ წინადღით ჭიშკრის ღებვას ხოლმე. ვითომ მანამდე დრო არ იყო რომ ეს ზუმფარა თუ რაც ქვია გაეხეხათ და მერე შეეღებათ ეს. დაახლოებით 100, ანუ ერთი თვე რომ მოდის, ახლაც ნახავთ თქვენ გადათხრილია სკვერები, შემოღობილია, ბანერებია გაკეთებული, რომ დააკვირდეთ ახლა იწყებენ ამის გაკეთებას. ну ეს უბრალოდ მოვიყვანე მაგალითისთვის. ყველას აქვს უფლება რომ აწარმოოს ეს PR კამპანია. ამიტომ ნუ რავინ ნუ დაგწამებს ახლა ჩვენ ცილს და იქ სოციალურ ქსელებშიც არის ხოლმე რომ აი თქვენ ხელისუფლების სატელიტები ხართ ამ ხელისუფლების პოზიციებს ახმოვანებთ ჩვენ ობიექტურად ვსაუბრობთ რა მდგომარეობა მაგრამ იმის თქმა მინდა აი ეს უგვანოები ეს ოპოზიციის წარმომადგენლები რო დადიან საზღვარგარეთ თავმოყარეობა არა აქვთ ანუ ვიღაც გადამთიელი უცხოელები გინდა ფრანგი იყოს გინდა იტალიელი ესპანელი რა ვიცი ამერიკელი ვინც გინდა იყოს რა ეკითხება აქ ჩვენთან საქართველოში რა უნდა ხალხმა ვინ უნდა შემოხაზოს რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს რა ევროინტეგრაციაზე საუბრობენ საერთოდ ანუ როგორ წარმოუდგენიათ ეს ევროინტეგრაცია შავი ზღვა ყოფს აი ბულგარეთთან იქ რუმინეთთან სახმელეთო საზღვარი არა გვაქვს თურქეთი რომელიც არის რეგიონალური პატარა ისეთი ამბიციების მქონე ქვეყანა
რომელიც ასევე აპირებდა ევროკავშირში გაწევრიანებას და იქ ბოლო რეიტინგებით საერთოდ თურქებს არ უნდათ ეს ევროკავშირი. ანუ თურქებს უნდათ ევროკავშირი იმდენად, რამდენადაც აღადგენენ ეს პირობითად ოსმალეთის გავლენას ბალკანეთზე, როგორც იყო ისტორიულად. აი ასე უნდათ სწორედ ბრიუსელზეც გავლენა აღადგინონ. ვინაიდან ძალიან ბევრი ეთნიკური თურქები ცხოვრობენ გნებავთ გერმანიაში, მთელ ევროპაში. აი ეს არის მათი, ასე ვთქვათ, შინაარსი ამ ევროკავშირში გაწევრიანების და მე რომ არ გამიგრძელდეს. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, აი ამ ვიზიტებით ეს ოპოზიციის წარმომადგენლები რა მიზანს ემსახურებიან, რას აღწევენ, რა უნდა საერთოდ? აი, ჩემ მოსაზრებას გაკეთებ, რა. პირველი, ამას რამოდენიმე მიზანი აქვს. მე დარწმუნებული ვარ ოპოზიციაში წყინვალედ იციან, რომ ისინი არჩევნების ზით ხელისუფლებას, რომც მიიღოთ მონაწილეობა. ანუ ერთი ჯგუფი ღებულობს, რა თქმა უნდა, მონაწილეობას, მაგრამ ვინც შეერთებულ შტატებში შენაცვლ მოძრაობის ლიდერები იყვნენ, ხო? მე დარწმუნებული ვარ ამაში, წყინვალედ იციან, რომ არჩევნების ზით ისინი ხელისუფლებაში ვერ მოვლენ. ნუ შესაბამისად, ისინი ჩადიან ჩემი აზრით გარკვეული დირექტივებს, თქვენ სწორად აღნიშნეთ, დირექტივების მისაღებად ეს ერთი, მეორე ქართულ საზოგადოებას უუჩვენენ დასავლეთი და მთელი ცივილიზებული სამყარო ბრჭყალებს როგორც ამათ უყვართ ხო საუბარი მათ მხარეს არის და ნუ კონგრესმენები როგორ უჭერენ მხარს ამის დემონსტრირება და გარკვეულ ქართულ საზოგადოებაში იმ აზრის ფორმირება მოახდინონ თითქოს და ივანიშვილი არის აქ და ეს ქართული ოცნება პრორუსული თვითონ არის პროდასალურები და მოახდინოთ მათი ჩამოცილება, ჩამოშორება. ნუ ჩამოცილება ამას წარმოუდგენთ მხოლოდ გადატრიალების სახელმწიფო გადატრიალების ზით, რასაც ისინი ხავერდნენ რევოლუციას თუ კიდე რაღაც ახალი ტერმინი გამოიგონეს თუ არ ვცდები, მშვიდობიანი რევოლუციაა თუ რაღაცა სასაული. გამოთხარეს რაღაც სასაული რა. აი ყველაფერზე სისულელეს ესენი იგონებენ რა. შესაბამისად, ამათი მიზანი ეს არის. პირველი საზოგადოების მომზადება, რომ ეს ხელისუფლება თორე ჩვენ ამერიკელებთან ჩვენ ვართ ამერიკულები, რომელიც მიზანია ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაცია. მეორე ჯგუფი წავიდა ევროპაში. ისინი პროევროპულ იმაზე ნარატივზე უნდა მიმართულებით მოამზადონ საზოგადოება და შესაბამისად 4 ოქტომბრის მერე ალბათ სავარაუდოდ ეს არის გეგმაში უჩვენონ, რომ აგერა პრორუსული ძალა, რომელიც მოიპარა ეს არჩევნები გააყალბა და გააყალბების შემდეგ უნდა გამოვიდეს ხალხი, ვინაიდან ამერიკა ჩვენ მხარეს არის, ევროპა ჩვენ მხარეს არის და უნდა დავამხოთ ეს ხელისუფლება. ნუ ეს არის მიზანმიმართული ქმედება რომელიც კიდევ იმეორება საზოგადოებრივ აზრის ფორმირებას ემსახურება მხოლოდ ამ მიმართულებით. ეხლა რამდენად გამოუვათ ამათ დამხობა რაღაც ლელოს ტიპობა ამბობდა ეს ხაზარაძე რომ სკალაძეოდან დაასახელა ქართული ოცნების ლიდერები რომ პუტინის პირადი მსტოვრები არიან. არ გითხოვთ ხარი. ნუ სპეციალურად ამზადებენ ეხლა ყველა ძალიან კარგად ვიცით ეხლა თქვენ ჩახედული ხარ და მეც და ვიცით რა ხდება. ნუ შიგნიდანაც ვარ ჩახედულები. რაღაცა ამათ რომ რუსეთთან კავშირი არ აქვს არანაირი ნუ ეხლა თუ ვინ რაღაც ბიზნესი აქვს თუ რუს ბიზნესმენთან მე ეს არ ვიცი რა აი პოლიტიკურ დონეზე გეუბნებით მე თქვენ ამას ეს ხო ფაქტია რა შესაბამისად უბრალოდ საზოგადოების მომზადება 4 ხო ამათ დაგეგმილი აქვს 4-ში თუ 5-ში რაღაც მაგრამ რომ არ მუშაობს ეს საზოგადოებრივი აზრი ან მუშაობს მხოლოდ მწვანეთმიანებში ანუ აი ახალგაზრდებში ძურძგლიანებში კი ბატონო ნუ ის რა საერთოდ ქართულმა პოლიტოლოგიაში ნუ პოლიტოლოგიური სოციოლოგიური ანალიზიდან გამომდინარე ხო ასეთ ტიპის გადატრიალებები კი, გასაგებია ქვემოდან მასების ხარდაჭერა ჭირდება, თუმცა მასა რო გამოიყვანო, უნდა 80% იყოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა იყოს კონკრეტული ხელისუფლების მოწინააღმდეგე. თუ იქ ისეთი ქარიზმული ლიდერი არ გამოჩნდება, რაც იყო და თავის დროზე დაუშვდა ზვიად გამსახურდა 90-იანების დასაწყისში, 80-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისში. რაც არ უნდა მოგწონდეს, მიშასაც ჰქონდა ეს ხარიზმა 2002-3 წლებში. ანუ ასეთი ტიპაჟი სანამ არ გამოჩნდება, ამ ხელისუფლებას ვერ დაამხოს ვერავინ. რაც არ უნდა ნეგატიური ფონი იყოს მის მიმართ, რაც არ უნდა 80%-იც იყოს თუნდაც მოსახლეობის ამ ხელისუფლების მოწინააღმდეგე. ნუ მე ეჭვება თქო ასე იყოს, თუმცა მაინც გეუბნებთ, ხო? ნუ შესაბამისად ამ ოპოზიციას არ ყავს ასეთი ტიპის ლიდერი, ასეთი ტიპის ხარიზმული ლიდერი, რომელსაც შესწევს უნარი მასების აყოლიების ასეთი ლიდერი არა შესაბამისად ხა რაგვარიის ქალბატონი ნაცვალმოძრაობის ლიდერია ბოკუჩავა ხო თინათინი ახლა თინათინის გადატრიალება და იმის გუბაზის შვილის გადატრიალებული საქართველოს რა ვიცი ხო ანუ მეთოდოლოგიაც მოუძველდა დასავლეთს მაგრამ ერთი მომენტია კიდე ახლა აი მოდით კიდე გავხსნათ კარტები თავად ამერიკის შეერთებულ შტატებში აი ახლა გამოგიტყდებით და Watergate-ის აი ეს ცნობილი ფილმი რო არის ახლა რობერტ ტრედფორდი გარდაიცვალა ცნობილი ამერიკელი კინოვარსკვლავი ხელმეორედ შევხედე ეს ვთქვათ ამ ფილმს ბობ უდვორდის გამოძიება რო იყო
ნიქსონის დროინდელი თემა. ხო და იმ თავიდან ახლა დღესაც აი ტრამპის მოსვლა იქ ლავროვმაც თქვა ინტერვიუში რომ მისი პირველი პრეზიდენტობის დროს აი ეს რუსები როგორც ეძახიან გლუბინное государство ანუ ეს deep state მაშინ უფრო აქტიური იყო ვიდრე ახლა თავად ამერიკელები ხოურად არიან გაყოფილები კი ბატონო პოლარიზებული და ელიტაც გლობალისტ ლიბერალები და რესპუბლიკელები გახსოვთ ეს არჩევნები რო იყო ტრამპმა რო წააგო და ვიეტნამის ვეტერანი რო იყო მოხუცი კაცი უკვე 85 წლის დაბალია ვერის რაღაც განო სად არისო მომეცეთ მოვკლავ დავხოცავ ყველასო გამოვიდა ეს აი თუნდაც კირკის კვლელობა ეხლა ეს მიუთითებს იმას რომ ძალიან სერიოზული ანტაგონიზმია თვითონ საზოგადოების შიგნით ხო და შესაბამისად საქართველოშიც ახლა ამერიკელებმა რასაც მიაღწიეს 30 წლის პირობებში. მოდით პირდაპირ თქვათ, დაყვეს ორ ნაწილად ქართველები, ანუ პირობით წითლებად, აი ნაცებად და ყველა მომყოლებად და პირობით ლურჯებად. არა, თეთრებად არა, ანუ ეს თვითონ აი რესპუბლიკური ინსტიტუტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების რესპუბლიკური ინსტიტუტი, რომელიც საქართველოშიც ოპერირებდა. მათ კურსები ჰქონდათ სპეციალურად ქართველი პოლიტიკოსებისთვის, სადაც აი ამ public relations-ის PR-ის ტექნოლოგიებსაც ასწავლიან. ანუ აი წითელი ფერი არის აგრესიული, თუმცა განწყობის შემქმნელი ფერი მედიაში. თქვენს თუ პოლიტიკოსებს გექნებათ წითელი დროშები, წითელი მაისურები, სამოსი, აი გნებავთ ტრამპიც გამოდის წითელი ხალხსტუხი უკეთია. ახლა ბილ კლინტონს მაგალითად ლურჯი ეკეთა ან ჯო ბაიდენს, ხო, როგორც დემოკრატს. ასევე არის დააკვირდით ოცნებას, ყველა პლაკატი ლურჯი აქვს. ნაცებს ყველა პლაკატი წითელი აქვთ. ანუ ამერიკელებმა მიაღწიეს თავის დროზე აქ რომ თვითონ ქართველები ორ ბანაკად დაყვეს. და რა რუსული ძალაა ოცნებაო რო იძახიან. აი როგორ არის რუსული ძალა? შტატებში იცვლება პოზიციები, როგორც საბჭოთა დროს რომ იყო 5 წლედები. 4-5 წლის განმავლობაში ხელისუფლება იცვლება, წარმომადგენელთა პალატა იცვლება, კონგრესი იცვლება, სენატორები მიდიან. ზუსტად ასე ხდება აქ. ანუ მიზანი რა არის? ბირთვის პარტიის, წამყვანი პარტიის რომ ერთი ვადა იყოს, ან ორი ვადა იყოს. ვისით უნდა შეიცვალოს ისევ პროამერიკული ძალით ალბათ, ხო? ან ნაცებით, თუ პირობითად, თუ მოიგეს. ნუ შანსი არა აქვთ არანაირი, მაგრამ ეს არის რებუსი, რომ ყოველთვის არის რუსეთზე ასე ბუა გამოყავთ. აი ეს რუსული ძალა, ეს თუ გახსოვთ თქვენ, თუნდაც ხელისუფლების მხრიდანაც იყო, აი ვის საქმეს ემსახურებიანო ნაცებიო, რუსეთის საქმეს არ ემსახურებიანო. ხო, ანუ ისრების გადაყვანა რო ხდება, რომ ვინ უფრო მეტად რუსულ საქმეს ასრულებს, მაგრამ რუსეთის საქმე როგორ სრულდება საქართველოში? არა ეს ხაპრებია და ჩვენ გვახსოვს არა შეერთებულ შტატებში ტრამპის მოსვლამდე, ნუ ტრამპი კგბ-ს აგენტი და მთელი FSB-ს აგენტი. ხო, ანუ ესე იგი ნახევარი ელექტორატი, ამერიკული ელექტორატის ნახევარი, სულ მცირე ნახევარი, სულ კგბ-ს რაზრაბოტკაში ყოფილან. კი ბატონო. ანუ ეს ხო სასაცილოა. მასაც მანამდე სანამ ეს ტრამპის პირველი პერიოდი ხო როცა მოვიდოდა, ნუ ის რუსეთის მიერ ხელდასმული, რუსეთის მოკავშირე და მთელი ეს სულელებით რო იყვნენ დაგავებული, როცა ჩვენ აქ ვამტკიცებთ, რომ უბრალოდ ტაქტიკა შეცვალა ამ კაცმა, თქო, მეტი სხვა არაფერი. რა თქმა უნდა. ისმენთ? ნუ იგივე აქაც ამ სიტუაციაში, თუმცა აქ შიდა ჩვენ პოლიტიკურ მე გეთანხმებით იმაში, გარკვეულწილად ორ ნაწილად ორ ბანაკად არის პროდასალური პოლიტიკური კლასი გაყოფილი. ერთი არის ჩვენს რო დავარქვათ გლობალისტი, მე მასოს თავიდან 2012 წელს ქართული ოცნება რომ მოვიდა ხელისუფლებაში, მაშინ მე მასოს მემარცხენე ცენტრისტებად მოქონდათ ამათავი და იმათ მემარჯვენე ცენტრისტებად და ნუ როგორც დასავლეთში ხდება დასავლურ ეპოლიარქიებში. ერთი დაუშვათ ხან თუნდაც საფრანგეთი დაახლოებით იგივე მოცემულობაა საფრანგეთში, გერმანიაში. მემარჯვენე ცენტრისტი კი იქ მრავალპარტიული სისტემებია, თუმცა მემარჯვენე ცენტრისტები როცა ერთპარტიულ მთავრობას ვერ აყალიბებდნენ, მათთან კოალიციაში ვინმე შედიოდა მწვანეები ან ვიღაცა, თუმცა მთავრობა დიდწილად ამ მემარჯვენე ცენტრისტების ხელში იყო. მე სოცდეკები რომ მოდიოდნენ დაუშვათ გერმანიაში, ის მემარჯვენე ცენტრისტები ოპოზიციაში გადადიოდნენ და მთელი თამაში მიდიოდა რა გადათამაშებები. ნუ დაახლოებით იმის ფორმირება სურდათ აქ, თუმცა აი ნაციონალურ მოძრაობა იმდენად გაღორებული პოლიტიკური პარტია აღმოჩნდა საქართველოში, ეთქვა მათ მართლა მოინდომეს დამხობა ძალაუფლების გარეშე ვერ ძლებდნენ ეს ადამიანები. თან თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რაც მათ ქართულ საზოგადოებაშიც მათ ჩაიდინეს ამ საზოგადოების ტრანსფორმაციისათვის, გეგმა ხო დასავლეთიდან იყო, რომ
გარდაექმნათ ეს საზოგადოება, ტრადიციული საზოგადოება გარდაექმნათ ულტრალიბერალურ სოციუმად. Ну, შესაბამისად, მათ მოუწევთ ძალიან ცუდი რაღაცეების გაკეთება, და საბოლოოდ მაინც მე ვთვლი, რომ ბოლომდე მაინც ვერ გარდაქმნათ. და აგრეთვე ანტირუსულ საზოგადოება. რა თქმა უნდა. აი ტრანსფორმაციის პროცესმა გაიჭედა ეს ტრანსფორმაციის პროცესი, ხალხი აღმოჩნდა ეს ადამიანები, რომლებიც არ არიან მზად უარი თქვან თავის ტრადიციებზე, იმ ტრადიციულ ღირებულებათა სისტემაზე, როცა ისტორიულად მოდიოდა, ხო? და თაობიდან თაობას გადაეცემოდა. შესაბამისად, ამან წინააღმდეგობა გამოიწვია. ამ წინააღმდეგობამ შეცვალა ის ხელისუფლება. კი გასაგები შეიფუდა გარკვეული მკადრები და ასე შემდეგ, თუმცა ამ კოჩი ამ კოორდინატთა სისტემაში საზოგადოების სოციუმის ჩვენს ხო ეს ტრადიციულ ღირებულებათა სისტემა დაუპირისპირდა იმ ულტრალიბერალურ ულტრამოდერნისტულ იმ ღირებულებათა სისტემას რომელიც დანერგვა სურდათ კი ახალგაზრდებში შეძლეს დანერგვა თუმცა უფროსი თაობა აღმოჩნდა რომ წინააღმდეგობა გაუწია ამ ყველაფერს და შესაბამისად შეიცვალა ეს ხელისუფლება თუმცა რაც ამ ეს საზოგადოებას ახსოვდა ისინი ხელისუფლებაში არ მოყავდა თუმცა ეს ხელისუფლება როგორ იტოვებდა მას თავარ ოპოზიციად შუა გაკრეფის პოლიტიკა გვახსოვს რა ეს გეგმა იყო, ეთყობა დასავლეთიდან გეგმა იყო, ეს ხელისუფლება მაშინ წინააღმდეგობას ვერ უწევდა და მზეწოლიდან გამომდინარე, რომ თავარ ოპოზიციურ ძალად უნდა დაეტოვებინათ. შესაბამისად, ეს ხელისუფლებაც იყენებდა ამ თამაშს, ოცნების ხელისუფლება, რომ აგერ ბუა, გახსოვთ, ყველა არჩევნების წინ ბუას თემა იხსნება. აგერ მოდის წამებლები, კიდე არ მინდა ის ტერმინი ვიხმარო, რასაც ისინი იყენებენ ამათ მიმართ, ხო? ეს ასეთები მოდიან, შესაბამისად, თქვენ აღმოჩნდებით ძალიან ცუდ მდგომარეობაში. და ხალხი შეშინებული ისე ოცნებას აძლევდა. ნუ დაახლოებით ეს ბოლო პერიოდი, თუმცა ისინი როცა გზნობდნენ ეს, ნუ სავარაუდოდ ახლა მე როგორც უყურე ამ პროცესებს გარედან, ხო? როგორც ანალიტიკოსი. რომ ისინი გზნობდნენ, რომ ამ არჩევნების ხელისუფლებაში ვერ მოდიოდნენ, მათ ტაქტიკა შეცვალეს იმათმა. და მოდით გადატრიალების სცენარი მოვაწყოთ. სახელმწიფო გადატრიალების უნდა მოვიდეთ ხელისუფლებაში. შესაბამისად, ამან გამოიწვია ის კოლიზია, რაც რეალურად წამოიშვა ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. და თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ მე რაც ევროპაში მოხდა, ეს ანტაგონიზმი ამ ორ ელიტას შორის, კონსერვატორულ ელიტა, სუვერენულ სახელმწიფოების მომხრე ელიტასა და გლობალისტურ ელიტას შორის, დაახლოებით იმის ასახვაა უკვე, ისინიც აღარ ერიდებიან, უკვე შეერთებული შტატების მაგალითად, კირკის მაგალით მოვიყვანე. შუა ქუჩაში ხოცავენ ერთმანეთს. განსხვავებული მსოფლმხედველობის გამო. კი ბატონო. და იმის ანარეკლია ჩვენთანაც. როგორი იყო გამოხმაურებები საქართველოში ამ გლობალისტი მომხრეების მხრიდან. კი ბატონო, ძალიან ეს ნორმალურია, ხომ არ არის ნორმალური. აქ არ არის ლაპარაკი რომ ვინმე თქვა ქრისტიანია, რელიგიურია, არარელიგიურია, ეს ჰუმანიზმ მორალზეა, ჰუმანიზმზეა საუბარი. რა ჰუმანიზმზეა საუბარი, ესენი კი ბატონო, არა, ესენი მოციქულები არიან, ანუ შავი ძალების მოციქულები ანუ არანაირი სიწმინდე არ გააჩნიათ ახლა. ანუ ამ მნიშვნელობაა ის გასაგებია ის ამერიკელი ადამიანი იყო, საერთოდ უცხო ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ ის ხო როგორც მარტინ ლუთერ კინგის თემა ალბათ რაღაც პრინციპების გამო მოკლეს. ხო, პოლიტიკური სოფხედველობის გამო მოკლეს და აქ კარგიაო რომ მოკლესო. ერთით ნაკლებიო და ესეთი განცხადებები კეთდება ვისგან? ისევ და ისევ აი ამ ქუჩის ცხონებული ჟვანია რო იტყოდა ჩიხარდასაც ყოფენო აი ჩიხარდავიკები არიან ახლა ესენი ქუჩაში ვინც ყრიან ამათი ახლა მე დარწმუნდა ფულს უხდიან და ფულს აკეთებენ რა ეგ წარმოიდგინე რა დემოკრატია არის დემოკრატია გარტყმაშიც არ არის ეს რაც ნიშნავს დემოკრატია და როგორ ფუნქციონირებს ზოგადად დემოკრატიული პოლიარქიული პოლიტიკური სისტემები აი გარტყმაში არ არის ფულს აძლევენ და მაგას გონია მართლა დემოკრატიას და რაცა ევროკავშირში ინტეგრაციას უჭერს მხარს მე გეუბნები თქვენ ძალიან სწორი შენიშვნა ქენით გეოგრაფიული იმას ნუ გეოგრაფიულად რო ახსენეთ არანაირი შანსი საქართველოს არანაირი შანსი მე ამას გეუბნები დარწმუნებით ვამბობ ამას არანაირი შანსი საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის და განსაკუთრებით ევროკავშირში ინტეგრაციის შანსი არის 0 კი არა მინუს უსასრულობა საერთოდ არ არის უბრალოდ ისინი გვიყენებენ ამას პროპაგანდისტვის იყენებენ და შესაბამისად ჩვენს ტერიტორიაზე თავიანთ გეოპოლიტიკური ინტერესების რეალიზაციისათვის იყენებენ ეს არის მე სხვა არაფერი არ არის ამ ჩვენ შემთხვევაში არანაირი ნატო არანაირი ევროკავშირი ეს არის გამორიცხული ეს დაივიწყოს ყველა ეს თემა აი ჩვენ ობიექტურად როცა ამას ვამბობთ ნუ რა ვიცი რომელი ქვეყნის აგენტები არ ვართ ხო და აი რუსეთის პრეზიდენტი დღემდე ამას ამბობს ყველგან სადაც წაეწევა რომ პირველ მიზეზები უკრაინაში ომის დაწყების არის სწორედ ნატოში ინტეგრაციის აი ეს მოთხოვნები იგივე იყო აქ 2008 წელს და დასავლეთმა უბრალოდ ჭკვიანურად როგორ იმუშავა ბრჭყალებში საქართველოს საზოგადოების ესეთი მომზადების კუთხით
მანამდე რამდენიმე წლით ადრე აკრძალეს მთელი რუსული მედია. ანუ ფორმირება მოხდა, რომ რუსი მოდის, გიორგი სააკაძეში რო არის, მოდის ლაშქარი და აი რუსი მოდის რო ყვირიან. ანუ ასე შთაუნერგეს, ასე აღზარდეს თაობა, რამდენიმე წელი დაჭირდა ამას, რომ ეს საზოგადოებრივი აზრის ფორმირება მოახდინეს. ბატონო. და ის ტლანქი ძალა რაც შემოვიდა და პუტინმა ახსნა მე გახსოვთ ხო საერთაშორისო медиის журналистებთან რომ თქვა что вы думаете что мы были должны были перочинными ножиками размахивать ანუ სამხედრო მეცნიერება იმას ითვალისწინებს რომ მოწინააღმდეგის საკვანძო ობიექტები უნდა დაბომბო ანუ სამეთაურო პუნქტები ხო და იმ რუსეთის establishment-მა მაშინ სწორედ ამით ახსნა საქართველოშიც აი ეს შემოჭრა რაც მოხდა და მე აღიარებამ ჩვენი ქართული ტერიტორიების პირველ მიზეზთაგანი იყო სწორედ აი ეს ნატოს ბუქარესტის სამიტი სადაც საქართველო უნდა გამختارიყო ნატოს წევრი როგორ წარმოგიდგენიათ ახლა კავკასიის თურქეთი და თურქეთი ნატოს წევრია და ამოიწია მთელი რამდენიმე ასეული კილომეტრით ნატოს კონტინგენტმა რუსეთის პირდაპირ საზღვართან. მაშინ, როდესაც რუსეთს გამოცდილი ქონდა ანგლოსაქსების დაზვერვის და ძალოვნების მიერ ინსპირირებული ჩეჩნეთის ომი. იცით რა, ძალიან საინტერესოა 2008 წლის ბუქარესტის თემა თქვენ წამოწიეთ და 2008 წლის სანამ ეს ბუქარესტის თემა მოხდა, რამოდენიმე თვით ადრე იქ შეხვედრები იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში, თუნდაც პუტინის წერილი რომ ამ უკრაინასა და საქართველოსთან მიმართებაში ნატოს საკითხი დახურულიყო. პირდაპირ ერთ-ერთ წერილში სხვადასხვა პუტინი ამბობს რაღაცას, რომ ეს ეგზისტენციალური საფრთხის შემცველია რუსეთისთვის. შესაბამისად ჩვენ შესაბამისად მოვიქცევით. ფაქტობრივად პირდაპირ გააფრთხილა წინასწარ. თუმცა ხო ამერიკელებს ახლა რა შეადარდებოდა და ევროპელებს თუნდაც საქართველოში რა მოხდებოდა, ან თუნდაც უკრაინაში, ხო? მაგრამ თავარი იყო პირველი გვახსოვს არა ჩვენ თუნდაც ქართველი პოლიტიკოსების განცხადებები ჩვენ გვაინტერესებდა როგორ მოიქცეოდა რუსეთი რა ამ სიტუაციაში და ამ ვითარებაში ჩვენ რუსეთის სახე დავანახეთო გლობალური მასშტაბით სოფლიოსო ნუ კარგით რა ესე ზღაპრები ესე თამაშები ქართველების სისხლზე და უკრაინელების სისხლზე გვეთამაშებიან ამერიკელები და ევროპელები ამ ჩვენი მარიონეტი პოლიტიკური კლასის მეშვეობით ხო ამ შემთხვევაში ნაცვლ მოძრაობაზე ვიძახი და იქ ზელენსკის ხელისუფლებაზე კიდე ასეთი ტიპის მარიონეტები რო არ მოსულიყვნენ ხელისუფლებაში რო არ დაეშვათ ასეთი ქართულ საზოგადოებასაც ვერ დააბრალებ იმას რთულია ისეთი პროპაგანდა ისეთი ფინანსები შემოდიოდა ამ გადატრიალების დროს ვერ დააბრალებ ამ ქართულ ხალხს მაგას თუმცა ესენი ვარ ყოფილიყო 2008 წლის ომი იქნებოდა არც უკრაინის ომი მოხდებოდა ის ელიტა რო არ მოსულიყო 2015 წლის რევოლუციის ყირიმის დღეს უკრაინის შემადგენლობაში იქნებოდა მთელი სამხრეთ აღმოსავლეთი დონბასი იქნებოდა სამხედრო საქართველოს შემადგენლობაში ეს ამ მარიონეტების ხელით გაკეთებული პროვოკაციები იყო ყველაფერი შესაბამისად ჩვენ მოგვიზია სისხლის დაღვრა ქართულების სისხლი დაიღურა ტერიტორიები დაუკარგეთ იგივე სიტუაციაშია ზუსტად უკრაინაც მე უბრალოდ ამას მინდა დავამატო ეს ალიევი რაზე უშვებს ასეთ შეცდომას აი მის ბოლო პოლიტიკურ ნაბიჯები მე არ ვიცი რაზე წოლა უნდა განეხორციელებინათ ამ ადამიანისთვის თუ გავითვალისწინებთ იმასაც რომ ალიევის ძალიან ჭკვიანური პოლიტიკიდან გამომდინარე მოხდა აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და შესაბამისად მე ამაში დარწმუნებული ვარ უკრაინის კონფლიქტს კიდევ თქვით ჩვენ ვახსენეთ დასრულების შემდეგ მე დარწმუნებული ვარ რომ აზერბაიჯანს სერიოზული ტერიტორიული პრობლემები შეექმნება და სერიოზულად გადმოერთვებიან რუსები აზერბაიჯანის წინააღმდეგ ну ეს გლობალურად ну სამხრეთ კავკასიის გამორიცხული ну მე ჩვენივრად ხვდები ამ ლოგიკას რასაც თქვენ ამბობთ რაზეც საუბრობთ და მინიშნებას აკეთებთ აი ბოლოს განცხადებები პრეზიდენტ ალიევის იცით მე ვერ დავარქმევდი ჯერჯერობით შეცდომას მე მესმის თქვენ რატო მარქმევთ ამას შეცდომას მაგრამ ის მიდის ეს ვაბანკზე ალიევიც მოდით ასე ვთქვათ მას აქვს ვალდებულებები ვის მიმართ დიდი ალბათობით თურქეთის ბრიტანელების მიმართ იქ ტანდემია ბრიტანეთსაც თავის ინტერესები აქვს იგივე აზერბაიჯანში ბრიტიsh პეტროლიუმი საუკუნეოვანი ისტორია აქვს იქ აზერბაიჯანში ნავთობის ოპერირების თვალსაზრისით, მაგრამ ვინ და ყველაზე მეტად აზერბაიჯანს დაეხმარა სომხებთან აი 44 დღიან ომში თურქეთი. თურქეთი, კი ბატონო.
თურქეთი არის რეალური ძალა, ამას ჩვენ თვალები უნდა გაუსწოროთ და როგორც ჩანს, აი ეს არაერთი ვიზიტი, როგორც ალიევის თურქეთში, ასევე თურქეთის პრეზიდენტის მერეთი თავად ყარაბაღში ვიზიტიც, გახსოვთ მთელი აღმოსავლელი ლიდერები რო ჩავიდნენ ქშუშაში. სერიოზული ლოჯისტიკა იყო თურქეთის მხრიდან, აი მომის მოსაგებად აზერბაიჯანის სასარგებლოდ. შესაბამისად, ალიევი ეხლა რადგან აკეთებს ასეთ განცხადებებს, ის შეგულიანებულია ერთი და აქვს ვალდებულებები, რა თქმა უნდა. ის რომ რუსეთს აქვს ესეთი ცივილიზებული ურთიერთობა თურქეთთან, მაგრამ კულისებს მიღმა მაინც უნდობლობა აქვს ერთი მეორეს მიმართ, ეს დასამალი არ არის. და რასაკვირველია, ალიევი ამიტომ მიდის ამ ვაბანკზე, ამ რისკებზე მიდის. ჩვენ არ ვიცით, როგორ დასრულდება ეს პროცესი რუსეთსა და აზერბაიჯანს შორის, მაგრამ დღეის მდგომარეობით სიახლე ის არის, რომ აი ეს ქალბატონი ზახაროვა გამოვიდა თქვა და რომ კასპიის ზღვაში რუსული გრიფი, ეგ ჩვენ ვიცით რომ ფლოტილია აქვს რუსეთს. ეს როგორც მეხუთე ფლოტი რუსეთის, ანუ 4 ძირითადი ფლოტის გარდა არის ფლოტილია დაღესტანში ბაზირებული და ეს გრიფის სახელწოდებაც ცნობილია, რასულ გამზატოვი, ცნობილი მწერალი სახელს ატარებს და ერთობლივ სასაზღვრო მონიტორინგისთვის გავიდა ეს სამხედრო გემი ნაღმოსანი, გრიფი ეგრეთ წოდებული. ეს არ არის პატარა საკითხი. რუსეთს და აზერბაიჯანს ერთობლივ ურთიერთობას გულისხმობს ეს, აი თუნდაც ამ საზღვრების დაცვის თვალსაზრისით. ამიტომ იქ ეს ერთმნიშვნელოვნად რაიმეს თქმა, ჯერ ვფიქრობ, რომ ამიტომ ნაადრევია, რომ ალიევს შეეშალა. ალიევი საკმაოდ სპიერია, საკმაოდ გამჭრიახი გონების პატრონია და მოდით ნუ დაგვაუწყდება, რომ არც მეტი არც ნაკლები მგიმოს გამოშვება. მგიმო აქვს დამთავრებული, ეს არის ინსტიტუტი, რომელიც უმაღლესი რანგის პროფესიონალ დიპლომატებს ამზადებს. საკმაოდ გამჭრიახი კაცია. თუმცა აქვე გიდასტურებთ ლოგიკა არის თქვენ სიტყვებში, ნახოთ ეს პროცესი როგორ წარიმართება. ნახოთ. ჩვენ გვაქვს კიდევ რამდენიმე წუთი დარჩენილი და მოდით კვლავ საქართველოს თემით დავასრულოთ გადაცემა. მოელით თუ არა თქვენ ვითარების დაძაბვას. აი ეს ოპოზიციის წარმომადგენლები პირდაპირ არანაირი მე გეტყვით ერთ რაღაცას. მე პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენ მზად ვართ ვითარება გავართულოთ. კი არა, ისინი ესწრებენ ჰექსაგონის თემას, მე დარწმუნებული ვარ, არანაირი ეს არ იყო, ეს მართლაც სურდათ გარკვეული მსხვერპლი, სურდათ ამ ოპოზიციას 4 ოქტომბრისთვის, თუმცა ჩვენ სუსის მეშვეობით, ჩვენი სპეცსამსახურების მეშვეობით, იქნა განეიტრალებული ეს პროცესი, ეს ეტაპი, ასე რომ ვთქვათ. შესაბამისად, მე არაფერს არ ველოდები ერთს. ვინც აყავს ახლა ოპოზიციაში, ვინც ხებულობს მონაწილეობას ამათ მიმართებაში ხო, რომ ავიღოთ ქართული ოცნება ამათ თვითმმართველობის არჩევნებზე მოუგებს ხა ობიექტურები უნდა მოგწონს, არ მოგწონს სხვა საკითხია ახლა ეს საერთო თემა. ობიექტურად უნდა შევხედოთ ობიექტურად რა მოსემულობა გვაქვს. კი ბატონო, მოუგებს მე გეუბნები დაახლოებით 60%-მდე აიღებ ჩემი გათვლებები და მოსაზრებებით. მიუხედავად იმისა, ოცნებას ძალიან სერიოზული განსაკუთრებით რეგიონი თუ თბილისი ფაქტობრივად საპარლამენტო არჩევნები წააგო რეალურად რო ვთქვა ოპოზიციასთან, ხო? თუ მათ ოპოზიციის ალკოჰოლ პარტიები ჯამს თუ დავაჯამებთ ოცნების მიერ აღებულთან, ოპოზიცია მეტი აიღო საპარლამენტო არჩევნებზე. თუმცა რადგან ოპოზიცია ასეთი დეზორგანიზებულია, ასე რომ ვთქვათ, და ვინც შემორჩა, ხო, ამათ გაანადგურებს ქართული ოცნება, მოუგებს. ეს ერთი, მეორე ისინი შეეცდებიან რაღაცას გამოიყვანენ რაღაც ხალხს, თუმცა კიდევ მეორებ. აქ ოპოზიციაში არ არსებობს ესეთი ხარიზმული ლიდერი, რაც აუცილებელია მასების აყოლიებისთვის, რაც აუცილებელია სახელმწიფო გადატრიალებებისთვის. იმ ჭყალებში მხავერდოვანი რევოლუციებისთვის. ასე ტიპაჟი ფიგურა ოპოზიციაში არ არის. შესაბამისად, მათ არანაირი შანსი არ აქვთ. აქ ხელი ოპოზიციას რამე გადატრიალება მოაწოს, კი, ცდილობები ექნება ამას ვადას რომ გამოიყვანა რაღაც კონტინგენტს, რა თქმა უნდა, ახლა. და შესაბამისად მე არ გონია რომ რამე ესეთი სერიოზული ამბავი თუ რომ მოხდეს, ახლა თუ რამე კიდე რამე ბომბი შემოიტანეს და რამე ააფეთქეს პარლამენტის შენობაში, შეიძლება რაღაც აერიოს დესტაბილიზაცია მოხდეს. რაც ეჭვმეპარება. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ჯერ ამ ეტაპზე არც ევროპელებს დიდად არ ცხელათ ამ საქართველოზე,
ჯო ვილსონი რო დგას, ის უბრალოდ ფულს აკეთებს ამ ჩვენი სულელების ხარჯზე. მილიონერი გახდა ის კაცი, რაღაც $1,000,000 თუ რაღაცა იმას უქნიათ, გადაურიცხიათ მის ფონდში თუ რაღაც. აბორ შესაბამისად ევროპელებს არ ცალიათ, ამერიკელებსაც იმდენად არ ცალიათ, მაგრამ თუმცა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ შესაძლოა ამ ახალ წლამდე მოხდეს გარკვეულწილად ამ ადმინისტრაციისა და ჩვენი ამ ხელისუფლების დამეგობრება, ასე ბჭყალებში ასე რომ ვთქვათ, და მე ამას აღარ გამოურიცხავ უკვე. და პრინციპში ქართული ოცნებისთვის +4 წლით თამასაა. რა თქმა უნდა. მომდევნო 4 წლისთვის სტაბილურობა. რა თქმა უნდა. ეს გამოიწვევს ამ ხელისუფლების შენარჩუნებას ჩვეულებრივად ამათ მე არ მგონია, ვერ ხედავ იმ სიტუაციას, რომ ხელისუფლება შეიცვალოს საქართველოში მინიმუმ ამ არჩევნების დროს. გამორიცხულია ეს უბრალოდ. კი ბატონო. დიდი მადლობა ირაკლი გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი, პოლიტოლოგი ირაკლი უბილავა. ჩვენ შევხვდებით უკვე მომავალ კვირას 4 შაბათს 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.